მშვიდობის მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ დაიდარდოს და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგეხსენებათ, დღეს არის პარასკევი, საინტერესო სტუმრები, ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა და რაღაცნაირად ცოცხალი შესრულება. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, გიორგი წერეთელი. გიო, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. გამარჯობა თაკო, გამარჯობა, მოგესალმებით სულ ყველას. დაიდარდოს ერთგულ მსმენელებს და სრულიად საქართველოს. მოკლედ, როგორც ყოველთვის, პოზიტივი, რაც არ უნდა იყოს. ეხლა რომ მოვდივით, ხეც ლექსი დავწერე. დაფრინავ შავი ჩიტუნა, რუსულად ქვია ვორონა, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას, მას შეეყაროს კორონა. ბრავო, კარგი იყო. ესე იგი, აი ესე მხიარულად რომ უყურებ ამ კორონას თემას, თუ ვცდილობ რომ გამხიარულდე და იყო პოზიტიური, რომ არიდარდო ამ ყველაფერს, აი როგორ გადაიტანე ეს თვეები? რა ვიცი, ეხლა გადატანით, მე საერთოდ ხო იცი, ისეთი ხასიათი მოქვს რა, დანით ხელს რო გაიჭრიო, მადლობა უნდა უთხრა ღმერთს, რომ ის დანა თვალში არ ითხარეო რა, ზოგადად ეგ პოზიცია მიჭირავს და ანუ რაღაც უარესობისკენ რომ მიდის რა, მე აუ ამაზე უარესიც შეიძლება რომ იყოს, კიდე უარესობისკენ რომ მიდის, აუ ამაზე უარესიც შეიძლება იყოს და პრაქტიკულად ნუ აი ესე ვარ რა, ყოველთვის გონია რომ იმ უარეს სიტუაციაზე უკეთეს სიტუაციაში ვარ და ამით ხარობ, რა თქმა უნდა. კარგი, და აი ამ რეგულაციებს რამდენად იცავს გიორგი წერეთელი? რეგულაციებს იცავს. აი ამ პირბადის თემას როგორ შეეჩვია? პირბადე, სიმართლე გითხრა, პირბადე ვცდილობ ხშირად არ ვიარო იმ ადგილებში, სადაც პირბადია საჭირო რეალურად, იმიტომ რომ ზოგადად მაღაზიაში, მაგალითად, ნუ მაღაზიაში ხო აი ესე რომ ხო მიწევს, მაგრამ ნუ რო გითხრა პირბადე სასიამოვნოა და ასე შემდეგ, არა, ვერ ვითამპი, ვერ სუნთქავ პრაქტიკულად და სხვა შორის ჩემე იმ დღეს მანათო და ზესაც ველაპარაკებოდი და ის რა ქვია, მეც ვერ ვიტან და არსებობს თურმე რაღაც საბუთი, რომ შეიძლება არ ატარო ის პირბადე რა. ანუ რაღაცა უნდა გჭირდეს ისეთი. რაღაცა მე მგონია რომ პირბადე, ხო, რომ პირბადე არ შეიძლება, იმიტომ რომ ვერ სუნთქავ, მართლა ვერ სუნთქავ, ჟანგბადი არ მყოფს რეალურად და ხო, ის განმავლობას დაარწმუნებს. აქედან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ კანონმორჩილი ადამიანი ვარ, მე ვცდილობ სადაც პირბადე არ არის საჭირო, იმ ადგილებში ვიყო და არა იქ სადაც საჭირო. კარგი, ხა რესტორანსაც შეხება, მე მინდა ამ თემასაც შევე ხო, იმიტომ რომ შენთან აი ბოლო პერიოდში კოვიდამდე, მოდი ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი ღონისძიება იმართებოდა, ძალიან ბევრი ხალხისთვის ცნობადი მომღერალი იყრიდა თავს და ეხლა ну ეხლაც როგორ შეჩერებული ეს თემა და შენზე როგორ აისახა? შეჩერებული როგორ გითხრათ, არა, იყო ღონისძიებები ალბათ ფეიბურში. თუმცა ისეთი სიხშირით არ იმართება. სიხშირით არა, მაგრამ ღონისძიებები ჩატარდა, ჩატარდა პერსონა, ჩატარდა ეხლა კიდე რამოდენიმე რაღაც ჟურნალის პრეზენტაციები, პლუს რაღაც ვაქტიურობ ჩეულებრივად, მუშაობ დელივერზე. მადლობა ჩვენს კლიენტებს, ესე რომ თქვა, და ჩვენს მომხარებლებს, იმიტომ რომ აი ესე გვიწყობენ ხელს. და ну აქედან გამო მდინარე რომ სამი საუკუნე მარტო შენობა არ არის და სამი საუკუნე არის უკვე მრავალი წლის კოლექტივი, ხო, მრავალი წლის კოლექტივი რომელიც ამდენ ხანს მუშაობს, ну ვიტანთ თავს ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ну რა თქმა უნდა ველოდებით იმას რომ ცოტა რეგულაციები მოიხსნას და აქტიურად დავიწყოთ. და ხალხიც უფრო თავისუფლად შეძლებს. რა თქმა უნდა, პირიქით, ჩვენ მზად ყოფნაში ვართ უფრო მეტად, იმიტომ რომ იმასაც გრძნობთ და სექტემბერში ზუსტად ამის მესიჯი იყო, იმიტომ რომ სექტემბერში რაღაც მომენტში რომ მოიხსნა რეგულაციები, ანუ ეს 10 დღე იყო პირველი სექტემბრიდან 10 სექტემბრამდე, ну ძალიან დიდი დატვირთვა და ნაკადი წამოვიდა და აქედან გამომდინარე, აი გასვლით კონცერტებს რაც შეეხება, მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი ქონდა შენ, ხო, გასვლით კონცერტები და რა თქმა უნდა, ძალიან, არა, კონცერტები ბევრი ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა, და ну კონცერტები არ არის ახლა დღეს რეალურად, რა კონცერტები, იმიტომ რომ არც ისრაელი დაკეტილია, რა ძირთად ისრაელში დავფრინავდი უკვე რამდენი წელიწადია, ხო, და ну არ არის ჯერჯერობით, მაგრამ ველოდებით რომ რაღაცა იყოს, ხო, მოგვარდება თავისთავად, იმედი მაქვს დროსთან ერთად და ყოველას მე მინდა სოფლიო მასშტაბით, მოდი ესე ვთქვა, ჯანმრთელობა უსურვოთ. თავარია ჯამწევათ, მაგრამ მალე დავამართხე ფრენკო. სამაგიეროდ როგორი მომენტია, იცი, რაც უფრო აი ესე იგი კონცერტები რო არ არის, უფრო მეტი დრო უკვე წავიდა პრაქტიკულად გიორგი დათიაშვილთან ვაღამებ და ვათენებს. აი ბევრი სიმღერები შეიძლება. ძალიან ბევრი სიმღერა შეგროვდა უკვე, აი ძალიან ბევრი. იცი, მე რო ვაკვირდები. მინდა გითხრა, რომ სადღაც 10 სიმღერა უკვე შეგროვდა. ჩემი გადაცემის განმავლობაში თითოეული მომღერალი რომ მოდის, ყველა სწორედ მაგას აღნიშნავს, რომ აიცი რა არის, კი ეს რთული ეს კოვიდის პერიოდი, ეს რეგულ
რეგულაციები, მაგრამ ძალიან ბევრ სიმღერაზე ვიმუშავე, ძალიან ბევრი სიმღერა დაიწერა. ანუ ასე ვთქვათ, რაღაც მხრივ კარგად აისახა კიდეც, ხო? თან კი აისახა კიდეც და თან რაღაც ისეთი 1-3-4 ისეთი ლამაზი საინტერესო სიმღერა გამომივიდა, რომელსაც ანუ ცოტა სხვა ჟანრშიც დაიწყე უკვე გარდა საკეიფოს, იმიტომ რომ ეს საკეიფო. Და რა ჟანრზეა საუბარი? Უფრო საესტრადო, უფრო კლასიკური ტიპის სიმღერები დავწერე რამოდენიმე და ნუ ცოტა ხანში რა თქმა უნდა არ დაიდარდოში გავუშვებ. ძალიან კარგი. გიო, შენს მეუღლეზე მინდა კითხო, ამ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ერთ-ერთმა შენმა ბოლო ინტერვიუმ, ასე ვთქვათ, შენს მეუღლესთან დაკავშირებით, რომ ძალიან ტრადიციული ოჯახიდან არის და იქნება უკეთ გაგვაცნო შენი მეუღლე და როგორ შენ აღნიშნე, ყველაზე შეყვარებული აი ამ პერიოდში გიო, ხო? რა თქმა უნდა, ყველაზე შეყვარებული, ყველაზე ბედნიერი, ყველაზე დალაგებული, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ნუ გიოსთვის ბედნიერება, რა თქმა უნდა, ოჯახია და ყოველთვის პრიორიტეტად ოჯახი იყო გიოსთვის, გიორგი წერეთლისთვის, ესე ვთქვათ, და ზუსტად ის სიმყუდროვე, ის სილამაზე, რაც მამაკაცს ჭირდება დღესდღეობით, ის არის ზუსტად შექმნილი და უბრალოდ მაშინ, როდესაც ჟურნალისტმა ვკითხა, ანუ თუ როგორ ზოგადად რა არის ტრადიციული, ტრადიციულ ოჯახში არის თამილა გაზრდილი და ნუ აი თამილასთვის ეს პირველი ქორწინებაა შენთან? არა, არა, თან. არა, ეს მეორე ქორწინებაა, პირველი ქორწინება ქონდა ადრე, პატარა რო იყო ძალიან ცოტა ხნის, მაგრამ ძირითადად სულ ოჯახში იყო და ძალიან კარგი ოჯახია, ძალიან კარგი სიმამრი, ნუ სიდედრი ძალიან კარგი ყავს, იმიტომ რომ არა, არ ღერიან, მაგრამ სამაგიეროდ სიდედრი ისეთ კარგ ტრადიციულ საჭმელებს აკეთებს, რომ მოკლედ გაგიჟდები რა. ხო, შენ ძალიან გურმანი ხარ, მე ვიცი, ხო? და რომელი კერძი უყვარს გიორგის და რომელს ახვედრებენ, როცა ხარ? აი, ძალიან მიყვარს ჩახოხბილი, ჩაქაფული, ხაში, მუჟუჟი. შენ თავად კერძების მომზადება? რა თქმა უნდა. ხო, და რომელი აი შენი საფირმო? კატლეტებს არ? საფირმო, კატლეტები ხა შენიცი ჩვეულებრივად, მაგრამ ნუ ძირითადად ყველა კერძების მომზადება ვიცი, მაგრამ ძირითადად საფირმოებში, ესე რომ ვთქვა, უფრო თევზეულობა შედის, იმიტომ რომ თევზი უფრო საინტერესო მოსამზადებელი პროდუქტია და აქედან გამომდინარე თევზეულობის რამოდენიმე ვერსია მაქვს. ამას წინათ გადაცემაც იყო ჩვენთან სახლში და მოამზადეთ, ესე იგი, ღორის სუკი ბეკონში, ესეთი რაღაცა იყო თავისი რაღაც ესპანური სოუსით და მოკლედ ყველა იყვნენ მაშინ ჩვენებიც, მანნა იყო, მერავი იყო, სეფაშვილი, გიორგი ციკლაური ჩვენი და რო გასინჯეს მოკლედ, ნუ თქოს რომ ჩვენ კი ვიცოდით რომ გემრიელად ამზადებთ, მაგრამ ესეც თუ ამზადებ, მაგრამ ესეთი თუ იქნებოდა, არ ვიყავით დარწმუნებულიო, ხო? კარგი, დღეს მე მინდა ჩვენს რადიო მსმენელებს უთხრა, რომ დაპრემიერდება დუეტი. ხო, მასია დუეტი, გიორგი წერეთელი, მერაბ სეფაშვილი, შემდეგ ჩართვაში უკვე სატელეფონო ჩართვა გველოდება მერაბ სეფაშვილთან და სატელეფონო ხაზზე იმყოფება ჩემი საყვარელი და ყველა თაობისთვის საყვარელი მომღერალი მერაბ სეფაშვილი. მერაბ, მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. სალამი. საღამო მშვიდობის, გამარჯობას. როგორ ხართ? როგორ? როგორ გოგოს? კარგად, არა გვიშავს. ესე იგი, გიო, როგორც ყველა ისე რა. როგორც? მერაბ, გამარჯობა, გენაცვალე. გიორგი, როგორ ახარ? როგორც პოლში ლურსმანი, არა ვანღალე. კარგად არის, შენ გიორგი, ნახე რა, ნახე სურათები ამ ხელა თევზებს იჭერს? აბა, ნახე, ნახე, მაგრამ აი თევზი არ მოგვიტანა, კიდე იჭირა ეს თევზი, მაგრამ არ მოიტანა. სანამ აქამდე მოვიდე, გზაში შეჭამეს უკვე შესანსლეს, კაცო. მოკლედ, გიორგი, მშვენიერ განწყობაზია, ლაივი შემოგვთავაზა, ისაუბრა ბევრი სიახლეებზე და აი ახლა უკვე დრო მოვიდა იმისა, რომ დავაპრემიეროთ თქვენი ერთობლივი სიმღერა. ქორწილია, ესეთ სახელწოდება აქვს ამ სიმღერას და მერა ბიდიავის ეკუთვნის და როდის აი შეიფუთა ეს სიმღერა და გადაწყდა თქვენი დუეტის, ნუ მეგობრობა ვიცი თქვენი, მაგრამ აი ზოგადად თან გიორგი მარგი ხართ ალბათ, ხო? ხო, არა, იდეა და თვითონ ავტორი გიორგი გახლავთ მაგ ყველაფრის და ახლა იდეაში რა არის, რომ იდეაში ჩვენ ხშირად გვიწევს ხოლმე მოგზაურობა იქეთ ისრაელისკენ, ძალიან ხშირად აი ესეთ სიტუაციებში ხვდებით და გიორგი ახლა ნიჭიერი კაცია მაგ მიმართულებით თან განსაკუთრებით და უცბად გააკეთა ესეთი იდეა, მოუვიდა რომ ხშირად იმდენ სიტუაციაში მოხვედროთ ერთნაირად, რომ ერთი ესეთი სიმღერა გავაკეთოთ, რომელიც გაუკეთებს ამ ადამიანებს ზეიმს, რაღაცა
როგორ გიქნა, კარგი განწყობა შეუქმნის აი ესეთ სიტუაციებს და მეგონი კარგი გამოუვიდა ჩემი საზრით, რა ვიცი. მე აი მე მაგალითად არ მომისმენია, მაგრამ როგორც მივხვდი ეს ერთგვარი ჰიმნი იქნება ქორწილში, ანუ გაჟღერდება, ხო? იმიტომ რომ სიმღერის ახალწლის ანუ აი ნახავთ ახლა მე რომ დაწუნებული რომ მოგეწონება, იმიტომ რომ ესეთი განწყობის სიმღერაა, განწყობის და ლექსი ძალიან ისეთია რა, თბილი და კარგი და რო გაუხარდება ყველას, ვისაც ესეთ ღირსშესანიშნავთ თარიღს აღნიშნავს. რომელ სტუდიაში ჩაიწერა მერაბ გიორგისთან და ფორტუნაში. ფორტუნა რეკორდში ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდიაში. კარგით, მაშინ მადლობა გიოს სახელით, დათიაშვილის სახელით, ხო, გიოზე გასაუბარი. მადლობა ექსკლუზივისთვის. მერაბ, გვიყვარხარ მოკლედ და მე მინდა ბევრი წარმატება გიგიშიროთ. მე ვიყვარხარ და წარმატება ყველას საქართველოს და დროზე მოვჩეთ აი ამ ლოკდაუნებს და ცუდ სიტუაციებს და ყველაფერი კარგად ყოფილიყოს უსურვებ ჩვენს მოქალაქეებს და ზოგადად ძველ საქართველოს რა. ესე თქვენ და ჩვენ ჩემ თავსაც. კი, ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა. სატელე ანუ ჩარჩვისთვის, თუმცა ძალიან კარგი იქნება და მე როგორც ვიცი, მერაბი არ იმყოფება ქალაქში და სწორედ ამიტომაც ვერ მოხერხდა მისი სტუმრობა ჩვენთან რადიოში, თუმცა მადლობა მას სატელეფონო ჩარჩვისთვის და გიო, შერას გვეტყვი აი ამ სიმღერაზე, მუსიკა, ტექსტი შენია და ეს ერთგვარი ჰიმნი იქნება ქორწილებში, ხშირად გაჟღერდება, თან საკვაოდ ჩვენ ახლა გადაცემის საწყის აღნიშნე რომ მოიცა აქედან არა აქედან ვისაუბრებ რა. კარგი. აღნიშნე რომ საკმაოდ ხშირად ისედაც რომ სარგეთ თქვა გაქვს ეს გასვლითი კონცერტები იგივე კონცერტები ისრაელში, ძირითადად ჩვენი ის გინდა ისრაელში, გინდა კონცერტს რაღაცა საქართველოს სიმღერა და ზოგადად ახლა როდესაც მე თუნდაც როცა დავიწყე ჩემი კარიერა ესე რომ ვთქვა რესტორნიდან წამოვიდა ეს ყველაფერი და ზუსტად ყველა ჩემი სიმღერა იყო მიმართული ანუ იმ პოზიტივზე, იმ კეიპზე, იმ დღესასწაულებზე და ნუ კონკრეტულად ეხა იქ მეგობრობის სადღეგრძელოს რო დალევს თამა და რა თქმა უნდა იქ მეგობრობაზე უნდა იმღერო, როცა სიყვარულის სადღეგრძელოზე, ეგ ძალიან ბევრი სიმღერები მაქვს ესეთი საკეიპო და აი ახლა რადგან სადღეგრძელოებზე ჩამოვარდა საუბარი, მე ვიცი რომ შენ ძალიან კარგი თამადა ხარ. კი, ზოგადად ჩემი მუშაობა ზოგადად ძირითადად ამ ბოლო პერიოდში სიმღერა და თამადობა ერთობლივად არის. კი, რა თქმა უნდა, თამადა წამყვანი, ანუ თანაც, ნუ რამოდენიმე ენაზე. რუსული, ქართული, ხო, კიდე არის მესამე. რუსული, ქართული, კი, არა, რუსული, ქართული. მეთქი კიდე ვიცი. ხო. და სხვა შორის ისრაელში მომიწია კიდევაც რამოდენიმე ჯერ უკვე თამადობა კიდევაც წაყვანა ღონისძიებების და უკვე მე რამდენი წელი, უკვე მეორე წელიწადია უკვე გიორგიადის წამყვანიც გამხადეს მე ჩემმა დათო ეფრემაშვილმა, ვინც გიორგიადას ატარებს. ხო და ნუ ეს რაღაცა ეს პოზიტივი სადღეგრძელოები, ნუ ძირითადად იქიდან გამომდინარე რომ მაინც აი ესეთ ღონისძიებებზე ვარ. კარგი და მოდი გითხარი, ერთი ისეთ რაიმე გამორჩეული სადღეგრძელო თუ გაქვს? სადღეგრძელო გამორჩეული? კარგი, ესე იგი ადრე ხო იცი ესე იგი ლეგენდები არსებობს რა, რომ არწივები დაფრინავდნენ რა. მაგრამ მაშინ ახლა ისეთი არწივები კი არ იყვნენ, ხა ჩვენ და პატარა არწივა, დიდი არწივები იყვნენ, ესე 11 მეტრაზე რო აქვს რა ის ვისენი ფრთები გაშლილი და მოკლედ ერთი არწივი მოფრინავდა და სადღაც რაღაც მთაში არწივი ხო იცი მაგრად ხედავს და დაინახა რა დიდი რაღაცა ბზინავს რა. ჩავიდა, ჩაფრინდა, ესე იგი ხედავს დიდი უზარმაზარი ბრილიანტი რა, უზარმაზარი. ხო და დაინახა ეს უზარმაზარი ბრილიანტი, რა თქმა უნდა, მოკიდა ესე ხელი და საი წავიღო და ნუ უეჭველი სადღაც აქეთო რა, კავკასიისკენო, იმიტომ რომ აქეთიციანო რა ამ ბრილიანტების და ამების და ნუ მოფრინავდა აქეთ. ესე იგი ჩერეს თურქეთი წამოვიდა და ხო იცი ის რა ქვია, ზღვიდა მთაში რო გადადის აი ეს პერიოდი, მან ზონა არის ტურბულენტურ სეზახია, ხო იცი და მოხდა მაშინია. ხო, თაში ეშილია. მე ვერ ვიტანე. ხო და მოხდა ამ ტურბულენტულ ზონაში ეს არწივი, ნუ მოკლედ რაღაცა დაატრიალა და ეს სოფლიოში ყველაზე დიდი ბრილიანტი იყო, წარმოიდგინე და დაატრიალა რაღაცა, გაუვარდა ეს ბრილიანტი კლანჭებიდან და ნუ გამოფრინდა და აი აქ ჩვენთან კავკასიაში ყველაზე დიდი მთის მწვერვალს რო
დაემსხვრა და მილიარდ ნაწილებად ესე იგი დაემსხვრა და ეს შემოელო მთელ მსოფლიოს და ყველაზე ულამაზესი ბრილიანტი დღეს აი აქ არ დაიდარდოში ჩამოვარ და თაკოშე გაგიმარჯოს გენაცვალე. მადლობა, ესე იგი როგორი ყურადღებით უსმენდი, როგორ დასრულდება თქვა რა. შენი თამადობით მინდა აი ესეთი ბრილიანტებს გაუმარჯოს. ლამაზები ყოფილიყავ, მე ხო იცი ყოველთვის ვამბობ რომ ყველაზე ულამაზესი ქალი არის ის ქალი რომლის თვალებს ბზინავს ბედნიერებით. აი ესეთი ბედნიერებით ბზინავდეს შენი თვალები და ყველა იმ მანდილოსნის თვალები რომელიც ამას იმსახურებს და ღმერთმა დაგლოცოთ და გაგიმარჯოთ გენაცვალე. ჩო, ახლა თავიდან უნდა გაკათხოო კიდე რა. შენს კიდე ქორწილში დამადა უნდა ვიყო მე, იცოდე ახლა. და ეს სიმღერა უნდა მიმღერო. აუცილებლად გენაცვალე, ერთად მე და მერაბი გიმღერებ. ხო, აბა რა. მოკლედ, ესე იგი მადლობა სტუმრობისთვის და პირველ რიგში ესეთი კარგი სადღეგრძელოსთვის. დაანთამდაბალი ვარ ხო? გენაცვალე, ბრილიანტი ხარ, ბრილიანტი. მადლობა და 17 წლის წინ ეს ბრილიანტი ჩამოვარდა ამ სტუდიაში. იმის შემდეგ აგცხოვრობ, ეს არის ჩემი სახლი და მართლა ყველაზე ძვირფასი, რაც კი გამაჩნია, ალბათ ერთ-ერთი არის ჩემი არ დაიდარდო. მადლობა გიო ჩვენთან სტუმრობისთვის, საინტერესო სადღეგრძელოსთვის, რომელიც მემეძღვნებოდა. მადლობა ცოცხალი შესრულებისთვის, ძალიან ბევრ ქალბატონს გაახარე და სწორედ ის სიმღერა შეასრულე, რომელსაც საკმაოდ ხშირად ითხოვენ ჩვენს ეთერში და იმ დუეტისთვის, რომელიც აი ახლა ექსკლუზივის სახით გაჟღერდება ჩვენ სტალღაზე. მუსიკა, ტექსტი ეკუთვნის გიო წერეთელს, სტუდია გიორგი დათიაშულს, ფორტუნა რეკორდში ჩაიწერა ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდიაში და თავისთავად არანჟირებაც ანუ გიოსია, ხო? არა, არანჟირება დავით დავიდოვის, როგორც ყოველთვის. დავიდოვის როგორც ყოველთვის და ექსკლუზივი ეკუთვნის რადიო არ დაიდარდო. მადლობა და წარმატებებს გისურვებ.